ექვსი ნიშანი, რომ დროა შენელდე და მოусმინო საკუთარ სხეულს. პირველი, გაღიზიანებს გარშემო მყოფები, მათი რეაქციები, კომენტარები, კითხვები, იწვევს სურვილს საუკეთესო შემთხვევაში იზოლირდე, უარეში კი უყვირო საპასუხოდ, ოღონდ თავი დაგანებო. მეორე, საგნები, საქმეები და მოვლენები, რომლებიც სიხარულს განიჭებდა, აღარ გხიბლავს. მესამე, ცუდად გძინავს, ღამით გეღვიძება, ხედავ ცხად სიზმრებს, გიჭირს დაძინება ან პირიქით ლოგინიდან ადგომა. მეოთხე, გაღიზიანებს ნებისმიერი ცვლილება, რის გამოც ბრაზდები, დაწყებული გეგმების სპონტანური შეცვლით, დამთავრებული სამსახურში ახალი უნარის ათვისების აუცილებლობით. მეხუთე, ამჩნევ რომ ბევრს ჭამ ან არასაკმარისად იკვებები. მეექვსე, არ გახსოვს რა მოხდა გასულ კვირას. მეშვიდე, ხშირად ტირი. თუ საკუთარი თავი ერთ პუნქტში მაინც ამოიცანი, ძვირფასო, შენ გადატვირთული ხარ. დაუთმე დრო და ყურადღება საკუთარ თავს. მის გარეშე ხომ არაფერი არსებობს.